იცოდი, რომ 30 წელს გადაცილებული ქალების 90% დღემდე არასწორად იკლებს. და ამიტომ ხდება, რომ როცა დაიკლებენ, რამდენიმე თვეში ისევ იმატებენ. მაგრამ თუ შენ ამას ერთხელ და სამუდამოდ გამოასწორებ, შენ შეძლებ შედეგის შენარჩუნებას. შენ ალბათ უკვე სცადე ათასობით დიეტა, შიმშილი, კალორიების თვლა, ვარჯიში ყოველ დღე და გარკვეული პერიოდის შემდეგ შედეგიც მიიღე. მაგრამ რაღაც მომენტში დაკარგე მოტივაცია, ცოტა ტკბილეულიც შემოგეჭამა და ყველაფერი თავიდან დაიწყო. ხომ ასეა? პრობლემა შენში არაა. პრობლემა ის მეთოდებია, რომლებიც არ არის შექმნილი 30 პლუს ქალებისთვის. ვინც მუშაობს და უვლის ოჯახს, ლოგიკურია, რომ არ აქვს იმდენი დრო, რომ 3 საათი დაუთმოს ვარჯიშს ან გრამობით კვებას. ამ ასაკში სხეული სხვანაირად რეაგირებს. მეტაბოლიზმი ნელდება, ჰორმონები იცვლება და თუ ამას არ გაითვალისწინებ, ნებისმიერ დიეტას დროებითი შედეგი ექნება. შენ არ გჭირდება დიეტა, შენ გჭირდება სისტემა. სისტემა, სადაც ჭამ რეალურ საკვებს. იღებ მხარდაჭერას და სწავლობ როგორ იკვებო ისე, რომ შედეგი შეინარჩუნო. და სწორედ ეს მიდგომა დაეხმარა ჩემს კლიენტებს 5-10 კილოს დაკლებაში. ისე რომ მოემატათ ენერგია და თვითშეფასება. თუ უკვე გესმის, რომ პრობლემა შენში კი არა, მიდგომაშია, მაშინ ეს სწორედ შენთვისაა. დაწერე კომენტარებში სიტყვა გასაუბრება და აგიხსნი, როგორ შეგიძლია შექმნა მარტივი და შენზე მორგებული სისტემა, რომელიც არა მხოლოდ დაგაკლებინებს, არამედ გასწავლის შედეგის შენარჩუნებას.